Ევასლო ჩვენ სამსახურეულ მოვალეობას განცხადება შემოიტანა მესაკუთრებ და ვიცოთ მესაკუთრის უფლებებს ამ შემთხვევაში. დანარჩენს მიხედავთ სამოქალაქო დავით სასამართლოში. დანარჩენი მოგახსენეთ ჩვენგან საქმეთა სამართლოს პრეცედენტს თუ რამე გაინტერესებს. დატოვნება ყოფლობით. ჩაუბარეთ მესაკუთრეს. წინააღმდეგ შემთხვევაში რა შეიძლება გამოიწვიოთ შემდეგ კანონით მოჭრილ უფლებებს. გადავადებაზე არ არის საუბარი. ჩვენ არ ვიდათოთ. ჩვენ გადავადება საჭირო. ჩვენ გვაქვს ჩვენი დებულება, ჩვენი ბრძანება და მოქმედებთ თანამედროვე შესაბამისად. გადავიხადე 12000 დოლარი გადა საბუთები ყველაფერი მაქვს და 16000 მომეცი კიდევ. აი მე ბატონო ის ქალბატო მაიე ტაბატაზე ბრძანება. და შეკრულება ვისთან ქონდათ გაფორმება? მაიე ტაბატაზე სანამ ამ ქალბატო. ვინ არის ეს კერძო იპოთეკარია? კი, კი. და მე ეს ხელშეკრულების პირობები თქვენ ნორმალურად შეასრულეთ ბოლოს? კი, 12000 გადავიხადე. საუთენი თო ყველაფერი მაქვს, აბსოლუტურად ყველაფერი, აბსოლუტურად. აი მაგდე, აი დაუყვა, სატავიდე, გამაგები. ამ დაფარ, ამ ახალზე. აუცილებლად უნდა გავასაჭირო. აბა, ბაქჩეს მიდემენ საღლა, სატავიდე. ამ და რამდენი სული ცხოვრობ თუ? 4 სული. მე ჩემი შვილები და შვილი შვილები. დარღვევა თუ იყო, ან რის გამო ასახლებ? თუ რამე პრეტენზია აქვს ბატონ საჩორ შეიტან სამხალოში და გავი გავარკვიოთ ამ. კერძო იპოთეკარი ბრძანდები? იპოთეკარი არ ვინის მესაკუთრებას? რა იყავით მაგამდე? ეხა ბინის მესაკუთრეა. ხო და რა იყავით? ეს ხელშეკრულება შეიძლება ჩვენც რომ ნახოთ? ხელშეკრულება ხო იყო გაფორმებული მანამდე? კი, კი. მანამდე რა იყავი? ესე გვასესხე ფული მეგობარი თუ ნათესავი ჩვენი? არ ვამბობ არაფერს აბსოლუტურად. თქვენ მსგავს ხელშეკრულებები ხებთანაც გქონდათ გაფორმებული? არა, ნაირი ხელშეკრულება არ მოს ხოთა გაფორმებული. არა, ბიჭო, კი. არც პირველია და ნანო. გაფრთხილება იყო წინასწარ? ქონდა? არაფერი გაფრთხილება არ ყოფილა 8 თვის მანძილზე. როგორ შეგვეძლო მოხდეთ? იქოდა 4000, ახლა იქოს 16000. და რა თანხაზე იყო თავიდან საუბარი? 16000 იყო გამოტანილი, გადავიხადეთ 12 ბანკით მაგ ქვითრები გადახდილი და 4500 ხელში ვაძლევდი პლეხანოვზე. და ის არ ვიცი სად არის ის თანხა, ანუ შესრულებული გვაქვს და კიდე ითხოვდა 4000 ეს ქალბატონი და ეხა ითხოვს 16000. დღეს მივახციეთ შეთანხმებას, შემდეგ გვას ერთი თვით გადაედო თემური ხვედელის სახლიდან გამოსახლების საკითხი და შემდგომში მე მგონი ვფიქრობთ რომ გადაწყვეტა დადებითად. გარკვეული თანხა რაც იყო დარჩენილი უნდა გადაიხადოს. კი, რა თქმა უნდა, გარკვეული თანხის გადახდის შემდეგ დადებითად გადაწყდება განშორ საკითხი. აი შუამავალ იპოთეკარზე რა სიტყვით რომელმაც ითაღლითა და დააზარალა ეს. Ну, ჯერჯერობით ეს საკითხები გამოსაკულებია. გადავხედოთ გამოიკვლევეს საკითხები, შესაძლო იქნება მასალები და თუ გამოიხატება თაღლითობის ნიშნები, თუ ადამიანის და იმ ასე რომ ვთქვა, მე ვახშის მე ასე გამოხატა თანხა მითვისებული იქნა თემური ხვედელიძის, უნდა გამოაკლდეს იმ ვალს, რასაც ეთხოვენ ძირითადად სხვა. ჟივით უჭყობობს.